აჭარის განათლების სამინისტროს თანამშრომლების ატესტაცია ჩაუტარდა. დღეს გასაუბრება უცხოების 14 თანამშრომლებმა გაიარა კუშინკის სპეციალური კომისიის კითხვებს 15 საჯარო მოხელე პასუხობდა. გასაუბრებაზე საკვალიფიკაციო მოთხოვნების შესაბამისი ცოდნა მოწმდება. საატესტაციო კომისია არასამთავრობო ორგანიზაციების უმაღლესი საბჭოსა და პროფკავშირის წარმომადგენლებითაა დაკომპლექტებული და მას განათლების მინისტრის მოადგილეს სულიკო თებიძე ხელმძღვანელობს. საბოლოო შედეგები ორ დღეში გახდება ცნობილი. იმ შემთხვევაში თუ სამინისტროს თანამშრომელი ატესტაციას ვერ გაივლის, დაკავებულ პოზიციას დატოვებს და ვაკანტურ ადგილზე კონკურსი გამოცხადდება. კანონმდებლობის თანახმად ატესტაცია საჯარო დაწესებულებაში 3 წელიწადში ერთხელ ტარდება. შეკითხები ძირითადად შეეხებოდა განათლების სფეროში ჩემს საქმიანობას, რა პროგრამები და ღონისძიებები განხორციელდა მას შემდეგ, რაც მე დავინიშნე განათლების დეპარტამენტის უფროსის თანამდებობაზე, რა მიმართულებით მაქვს რეკომენდაციები და როგორ შეიძლება სამომავლოდ განვითარდეს ჩვენი საქმიანობა, რა შევაფასებდი კრიტიკულად და როგორ იქნებოდა გამოსწორების გზები. ძალიან დადებით პოზიტიურ გარემოში მიმდინარეობს ატესტაცია, უსურვებ ყველა ჩემს კოლეგას წარმატებებს. ფასოციტეული კომასთან ატესტანტის გამოსაკვლევებს პირველ თვისებებს და ყველაზე მთავარია რა გეგმავს და ისთვის უნდა რომ დარჩეს აღნიშნულ პოზიციაზე, თუნდაც აქტუალ ამბიციებს და წინაურობის ამის რესურსს უნდა გამოაჩინოს. მე პირველად ვაღებილი ვარ საკმაოდ ასე ვთქვათ ზოგადი შეფასებული გავაკეთო, კარგი კონტინგენტი ყავს განათლების სამინისტროს ადმინისტრაციაში და საკმაოდ მშვიდ ვითარებაში, საკმაოდ აი თანამშრომლები ცოტათი დაძაბული შემოდიან, მაგრამ საკმაოდ მხიარულები გამოდიან უკან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კმაყოფილი იქნებიან ჩვენი თანამშრომლების და კომისიის თანამშრომლების მუშაობით. შედეგები ალბათ ატესტაციის დამთავრებიდან მაქსიმუმ დღის ვადაში, მაგრამ ჩვენ თითქოს არ ვლოდინებთ და ალბათ ხვალ ვდავთ შედეგებს.